დღეს ჩემი გადაცემის სტუმრები არიან პატარების დიდი შოუს პატარა დიდი მონაწილეები უნიჭიერესი ბავშვები სანდრო ზაქარაძე ნინიკო ოთარაშვილი გვანცა ბერუაშვილი და სოფო ცხადაძე მეგობრებო აპლოდისმენტები და რა ლამაზები, რა საყვარლები, რა ნიჭიერები და რა მაგარი ბავშვები ხართ საერთოდ. რა კიდევ ერთხელ აპლოდისმენტები. თელმა ქვეყანამ ნახა თუ რა ნიჭს ფლობთ და როგორი მაგრები ხართ რა, მათ შორის მეც და ძალიან მიხარია. რომ დღეს ჩემთან ხართ სტუმრად. აბა როგორ ახართ? კარგად. უხ თქვენ გენაცვალეთ. აი ეს მის. ომახიანად საუბრობენ. დავიწყოთ მაშინ. სანდროთი დავიწყოთ. სანდრო. გაუცებული ნახეთ და უყურები შენ რეკორდს რა. ეხა რაც გააკეთე გადაცემაში და როგორ ახერხებ ტრეილერის მართვას? ძალიან ადვილია. ტარებას გიადვილდება, ხო? კი. მარტივია? კი. კი? რამდენი წლიდან მართავ? 5 წლიდან. 5. ეხა რამდენი ხარ? 8. 8. 3 წელია სტაჟი კაი გაქვს კი ბატონო, შენი შენი პირველი სიტყვა რა იყო? დედა თუ რასმი სიგნალებ რა გადავაფრინდე? რომელი თუ პირველი? დედა. დედა, ხო? მე ნინიკო. საოცარი მოჭადრაკე ხარ. თან თვალ დახუჭული რო თამაშობ და ყველას უგებ ეხო საერთოდ სასწაულია. შენი პირველი სიტყვა რა იყო? აღუ თუ ქიში? გონი აღუ. გონი აღუ, გონი, ანუ ზუსტად არ ახსოვს. შეიძლება ქიშიც იყო, ხო? არ გამოურიცხავ, კი ბატონო. შენი ტოლები ხო თოჯინებით თამაშობენ და შენ დედოფლით? ხო? თოჯინებით არ თამაშობ? არა. გვანცა ბერუაშვილი და სოფო ცხადაძე. კლასში ბიჭები რომ ჩხუბობენ ახლა თქვენთან. ანუ მანდილს აგდებთ თუ დირექტორთან მიდიხართ და ეუბნებით რაც მოხდა? მანდილს ვაგდებ მე. აა შენ მანდილს აგდე, შენ დირექტორთან. აა განაწილებული გაქვთ, ხო? შენ მანდილი, შენ დირექტორთან. და რომელი უფრო შველის ხომ? მანდილის ჩაგდება თუ დირექტორთან მისვლა? მანდილის. მანდილის ჩაგდება უფრო შველის. სკოლაში ესე დადიხართ ჩოხებში ლამაზად? არა. არა. ჩოხებში, ჩოხებში მეთქი სკოლაში ჩოხებში. სკოლაში ჩეულებრივად, ხო? კი ბატონო. თოვლის ბაბუას რას თხოვეთ? საჩუქარი თუ მეცეკვევ? საჩუქარი. საჩუქარი და რომ მოგცათ მე ეცეკოთ. კი. კი ბატონო. აა, კი ბატონო. სანდრო, დაუბრუნდი ახლა ისევ შენთან. სიარული უფრო მალე ისწავლე თუ მანქანის დარება? მანქანის დარება. მანქანის დარება. უბრალოდ სიარული. მანქანის დარება და მე სიარული? არა, ჯერ სიარული. არა, ხო, ჯერ სიარული, ახლა სიარული თუ არ ისწავლე, ისე მანქანასაც ვერ ისწავლე. ხო, მანქანასაც ვერ ისწავლეთ, რა თქმა უნდა. ნინიკო, ყოფილა შემთხვევა, აი მაგალითად თვალდახუჭული თამაშობდი ჭადრაკს და ვიღაცა მცხენი მოგპარა. რა თქმა უნდა, დედა ჩემს დავაძახებდი და ვეტყოდი რა რამეთ მოპარა, მაგალითად როგორც. ხო. მითხარიო, ხო? ვიმეობ თუ რამე მომპარა თამაშის დროს, ეტყოდი დედას, ხო? ისე ყოფილა ეგრე, რომ აი თვალი დაგიხუჭავს და უცებ ვიღაცა მაცალა იქ ცხენი. თუ არ გახსოვს, არ ყოფილა ეგრე. არა, არ ყოფილა. მაგასაც შეამჩნევდი, შენ ისეთი მაგარი გოგო ხარ, რომ მაგასაც შეამჩნევდი აუცილებლად დაგიხუჭებული. ხო. ბუტა. შენ დედი გოგო ხარ, რომ ვენი უნდა გადავიტანო იქეთო. აუ, როგორ სანდო, მეც მითხარი, რაო, რაო რა ხნა? რაო და დუტა მარცო და თამაში და რომელი უნდა გადავიტანო რომ ამას მოუგო. არა, მაინც ვერ მოუგო. მაინც ვერ მოუგო, კი ბატონო. იმიტომ მაგარი გოგოა ნინიკო. დედაც მოჭადრაკიან, ნინი ხო? სამგზის სოფლიო ჩემპიონი ახალგაზრდებს შორის. აი ეზოში როცა თამაშობდი ხოლმე, ბავშვობაში. ბავშვობაში როცა თამაში მეუბნები. აი დედას ხომ არ უთქვამს, ხომ არ დაუძახებია ფანჯიდან, დედა ამოდი მეფეს დაემუქრე და ჩადიო. არა. მოვედი თქვენთან ისე. ცეკვის დროს, ეხა როცა ცეკავთ ხოლმე საფრთში, აი მეზობლები წუხდებიან თუ მეორე რვაზე შემოდიან ხოლმე და გიერთდებიან? წუხდებიან. არ ცეკავენ თქვენთან ერთად? არა, ამიტომ ჯობია რომ პირველ საფრთხეზე იცხოვრო, რომ დაბლიდან არავინ ამოგივარდეს. კიდე უკავეს. კი ბატონო, აი როდესაც აი ესეთი მაგარი გოგონები და ესეთი საყვარლები ცეკავენ, რთულია რომ არ შეუერთდე და არ იცეკო. ეხლა მე არ გავბრაზდებოდი ყოველ შემთხვევაში, რა ვიცი, პირველი 2 3ჯერ არ გავბრაზდებოდი და მე 4-ზე არ ვიცი. 24 საათი აბრახუნებ ხეხებს, ხო? მაშინ გავბრაზდებოდი. ხუმრობთ, რა თქმა უნდა. დუეტში ცეკავთ, ქართულ ცეკვას. უფრო დუეტი ხართ თუ თაქალები?
აბა დაქალები დაქალები საუკეთესო მეგობრები საუკეთესო მეგობრები ხართ და შესამისად მე საუკეთესო დუეტი ცახნა დიახ კი ბატონო კვანცას და სოფოსთან მაქვს თხოვნა ერთი ცეკვა რო შემოგთავაზოთ ოღონდ ერთი პირობით შევეჯიბროთ კარგი ანუ შენ და კვანცა და მე და ბაბი კარგი მიღებულია გამოსვლა კი ბატონო მინიმ და სანდრომ შეგვაფასო კარგი